მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ჩემს არხზე, მართას არხზე. დღეს ჩვენ გავაკეთებთ, კერდა ეს ვიდეო იქნება ფურცლის iPhone-ის ტუტორიალი, ოღონდ 17-ის, იმიტომ რომ უკვე 17 გამოვიდა და ახლა გეტყვით რაც დაგვჭირდება. პირველ რიგში რაღაცა გვავიწყდა. აუცილებლად გვჭირდება მანქანი, რომ აქ მოვხაზოთ ტელეფონი და დავხატოთ. რომ გაგიმარტივდეთ ტელეფონის დახატვა, თქვენს ტელეფონს მოხსენით ქეისი თუ გაქვთ და აქ დადეთ და ასე შემოხაზეთ. მე ხა ამას დახატული იქნება მალე. უნდა იყოს ორი ცალი. ერთი იქნება ეკრანის მხარე, მეორე უკანა მხარე, ანუ რითაც ვაყენეთ. კიდევ გვჭირდება ამას შესაერთებელი და მასაწევ-დასაწევი ხმის. ამიტომაც ახლა დავხაზავთ და თუ სახაზავი არ გაქვთ, ჩემსავით მაშინ ან წიგნი ან რამე მსგავსი გამოიყენეთ. ახლა შევეცდები რომ კი დავხაზო. და შეგეხსენებთ რომ თუ ვერ გააკეთეთ ნებისმიერ დროს აუცილებლად არ დანებდეთ, თავიდან დაიწყეთ. ახლა კი მე დავხატე ესენი უკვე და შემდეგი ეტაპი არის გაფერადება და მოდი ახლა ეს უცებ გავაფერადოთ, მაგრამ სანამ გავაფერადებთ, უნდა დავახატოთ თვალი და თქვენ თუ ეკრანზე აპირებთ ფონის გაკეთებას, მაშინ გააკეთეთ. მეც ვაპირებ და გაჩვენებთ კიდევაც როგორ ფონს გავაკეთებ. ამიტომაც ახლა ეს ახლა დახატულიც ახლა ეს გაფერადებულიც იქნება და სრულად დახატულიც. ამიტომაც დაილოდეთ 3 2 1. გაფერადე და დახატა შეიძლება თქვენთვის წამში გაფერადდა, მაგრამ ჩემთვის შეიძლება ერთი საათიც დასჭირდებოდა. ახლა კი ეს მთლიანი უნდა დავასკოჩოთ. დავასკოჩე და ამის შემდეგ უნდა გამოვჭრათ. ხო. ყველაფერი რაც გვაქვს მოხაზული. კაი, ახლა გამოვჭრე და ვბრუნდებით. მოკლედ გამოვჭრი ესენი და ესენი. ახლა გვჭირდება სკოჩი. აი ამ ხელა მინიმუმ ერთად გაჩვენებ. აი ამ ხელა მინიმუმ ერთ წუთით, აი ამ ხელა რომ აი ეს და ეს ასე, ეს ამოვადრიალოთ ესე. ამას მივაწებოთ სკოჩი. It will always be, no matter how old your body is. აი ესე. და ეს აქ მივაწევთ, რომ ასე რომ ამოვადრიალოთ. იყოს ტელეფონი. აქ პატარა ადგილი უნდა დავტოვოთ. იმისთვის, მე შემდეგ ეს უნდაავლაღოთ და იმისთვის, რომ აი აქ დავაწებოთ შესაერთებელი. ერთ წუთით. აი. უნდა დავაწებოთ სწორად. ეხლა ცოტა დიდი დავაწებე. კი და პატარა ადგილი დამრჩა, მაგრამ შემდეგ რადგან სკოჩზე გრძებია სკოჩი, მაშინ ასე მე მოვაძრე და ასე დავაწებოთ თავიდან. იმედია ახლა მე შევიტევ. ვარდება რაღაცები. ჩაიტია, აი. შემდეგ ესე ამოვატრიალოთ ეს და შემდეგ გვჭირდება პატარა სკოჩის ნაწილები, იმიტომ რომ აი ეს ესე გავაკეთოთ, ეს ესე და. შემდეგ ავიღოთ ეს ნაწილი და გადავაერთოთ, მაგრამ ხო რა. ახლა მე ცოტა დარჩენილი მაქვს აგერ სკოჩი და პატარა ნაწილებად უნდა გავყო და როგორ პატარა ნაწილებად გაჩვენებთ. ჯერ ესე შუაზე გაყეთ და შემდეგ კიდე ანდაც მე მგონი ჯობია რომ აქ ეს ამ ავიღებ და ავი ესეთი დიდი ნაწილი და შუაზე გავჭრო და წვრილი გამოვა და შესაბამისად ეგრე დავაწევებ. ახლა გავჭრი შუაზე. სწორად გაიძრა, გაიჭრა. არა. აუ, რა ჯიზრა ამ სკოჩს. მერთო დავიღალე. როგორც გვეშველა მეგობრებო, გვეშველა. ახლა ეს უნდა მივეწებოთ, გაჩვენებთ როგორც კიდე გვჭირდება სალფეტკები, რომ ქვეშ გამოვიდეს. მოკლედ, აი ეს უნდა ერთი წუთი დავაწებებ და გაჩვენებთ თქვენ. ნუ წესიერად გაწებდა. აი ეს წუთი. უნდა დავაწებოთ აი ესე აქა სკოჩი, შემდეგ ეს ავიღოთ. შემდეგ ეს სკოჩი და გადავაკრეთ აი ამაზე. ესე. აი ეს. შემდეგ ის პატარა აქედან რაც დაგვრჩა, აქედან პატარა ნაწილს მოვწყვეტ და აი ამაზე შევაერთებთ ამას, ოღონდ უნდა შეერთოთ სწორად. კარგი, ისა გავაკეთებ ახლა და გაჩვენებთ. მოკლედ, ესე გავაკეთე. აქ ესე გვაქვს და აქ გვაქვს სკოჩი დარჩენილი და ეს მივაწებე. შემდეგ ის ჩვენი დარჩენილი თითქმის მეორე პატარა ნაწილი უნდა ავიღოთ. ნუ ეს სკოჩი მე მგონი ჯერ არ გვჭირდება. ესე ავიღოთ, გვჭირდება. იქ გვჭირდება. კი, ავიღოთ ეს სკოჩი მაპატიეთ, მაპატიეთ, იმიტომ რომ ახლა რაღაც ვერ დავფიქსდი და ვერ მივხვდი რა ვაკეთებდი. რატო ვდგავარ? არა. შემდეგ იგივე ეს ვაკეთებთ, ოღონდ მეორე მხარეს, როგორც დავაწერებ სკოჩი. ზევითა ნაწილი რაც დაგვრჩება, აი ესე მოვაჭრათ. და შემდეგ ტრადიციულად იგივეს ვაკეთებთ, რაც წინა მხარეს. კიდე გვჭირდება სკოჩი, რომ ზევიდან დავაწებოთ. ისევ. ჩვეულებრივად იგივეს ვაკეთებთ, უბრალოდ უნდა დავაწევოთ ზევიდან. არ გაგიკვირდეთ რადგან შემოწმება, მიგიტო დავახატე აქ ფოთლები. იმედია კარგი გამოვა, იმიტომ რომ აი რამე ერთხელ მე ვაკეთებდი რა, ადრე რა ახაც ვაკეთებდი. რაღაც აღარ ვაკეთებდი, რაღაც პერიოდი შევწყვიტე და შემდეგ ახლა გავაგრძელე და ანუ რომ მომინდა რომ მეთქი გავაგრძელე ვთქო, გავაკეთე, ის საერთოდ არ გამომივიდა და ცოტა გული რაღაც მიძებდა, მეთქი დამები, ვეღარ ვაკეთე, დამავიწყე და მერე გამახსენდა ყველა დეტალი და პატარა ნაწილი რაც დაგვრჩა ესე მოვაჭრეთ. ესე. შემდეგ ჩვეულებრივად იგივეს ვაკეთებთ აქაც. და შემდეგ ესე დაგვრჩა დიდი ნაწილი, აი ეს და ამას რა ვუყურთ? შეგიძლიათ მითხრათ. მოვაჭრა? მოდი მოვაჭრე. როგორ მოვაჭრა? კოსტუმის დატანება ყოველთვის რთულია. მერე პატარა ნაწილი მოვჭრათ და აი აქ გვაქვს ესეთი რაღაცა და ამას გავაკეთეთ თითქმის მეგობრებო. შემდეგ ეს ასე უნდა გადავაფაროთ და დავასკოჩოთ იგივეს აქ. ოღონდ აქ არ უნდა დავასკოჩოთ ჯერ, იმიტომ რომ აქედან უნდა ჩავდოთ სალფეტკები და მერე უნდა დავასკოჩოთ. მოდი ახლა დავასკოჩოთ. მოკლედ აღარ უნდა ბევრი ამბავი რა. ჩვეულებრივად უნდა დავასკოჩოთ. როგორც ყოველთვის მიწევს ახალი სკოჩის აღება. და აი როგორ დამავიწყდა ამის თქმა. ჩემი არხის გამოწერა მართლა ძალიან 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 დიდ ბოდიშს გიხსნით კიდევ ერთხელ, რომ აი ამდენი ხანი ვიდეოებს საერთოდ არ ვდებდი, მართლა ძალიან დიდი ბოდიშოთ მაგას ეს. და კიდე რა გითხრათ, ერთ წუთით. აი. და კიდე ხო რა გამომიწერეთ. და ავიღებთ ხალხო 200 გამომწერამდე. შემდეგ აი ამას უნდა გარედან უნდა მივაწებოთ სკოჩი. და შემდეგ ეს გადმოვკეცოთ ასე და ასე ჩავაწებოთ. აი ესე. ესე. ახლა მეორე მხარეს შუაში არ, იმიტომ რომ და ჩავყაროთ. აი აგერ გვაქვს. ახლა გავზუმავ და ნახავ რამდენი მაქვს მოსაჭრელი. That is what is it. კარგი, ცოტა დაგვრჩა და მე სკოჩი გადავაცებ სკოჩი. მოკლედ დავასკოჩე აი და ახლა უნდა ჩავყაროთ სალფეტკები. დავხიოთ ჯერ. და ამ ტელეფონის ჩასადების, ანუ საიდანაც ვხსნით, მაგის.. ტუტორიალი არის ძალიან ადვილი და მაგის ტუტორიალს დავდებ 130 130 გამომწერას. ხო. და 150 გამომწერზე დავდებ ფურცლის ბრჭყლობის ტუტორიალი. ეს დავხიოთ კარგად. და ჩაიკლებ და სხვიში იყოს. რადგან ესე თეთრი სალფეტქები აღარ მქონდა დამელია, მარტო ფურცელი იყო პარკში და მაქვს ჩემი წინა დაბადების დღეს, ამ დაბადების დღეს ახლა მაისში მქონდა და ახლა მელია, მაქედან მაქვს სამი სალფეტქი მქონდა დარჩენილი და ერთი არ მაქვს. მოკლედ რაც არის არის რა. ახლა კარგად უნდა დავხიოთ პატარებად, რომ ჩაეტიოს და არ დამიკოჭოს და არ გამიფუჭდეს. ცოტა დაგვრჩა, ახლა აღარ ჩავყრით, მერე ზოგან დავასკრინშეტ და всё. მოდი ჩავდოთ ახლა. მე მგონი ძალიან კარგი გამოდის როგორც ხედები. მიდი არ დამიქოჩებო. აუ, ახლა ამას მას არ ჩავდებ. მოდი ჩავდებ და დაგიბრუნდებით. მოკლედ სალფეტქები არ მაყო და ზედმეტი ფურცლები რაც დამირჩა, ისინი ჩავყარე და ახლა უნდა დავასკოჩოთ ერთმანეთს. ეს ახალი სკოჩი. ეს გვაქვს და შუაზე გავჭრათ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სკოჩი არ გაჩერდება. უნდა დავაკრათ, აი. აი. მწვანეზე, აქა. და ერთი ეტაპიც დამრჩა და ვსო. კარგი. ამდენი ხანია რომ ვაკეთებ, მჯეროდეს. ეს დაწებება არის ყველაზე ძნელი ამის დაწებება, იმიტომ რომ უნდა გამოვიდეს კარგი და ლამაზი. მთავარია ახლა დავაწებო. თუ გავაწებებ, საერთოდ. მოვრჩით. აბა რას ფიქრობთ? ეს ცოტა წაწეულია გამოვწვიოთ, აი. მოვრჩი! ერთ რა მაგარია. მე თვითონაც არ მჯერა რომ ესე ლამაზად გავაკეთე. ერთ წუთი რაღაც ნაწილი მინდა. ცოტა დავასკოჩებ და ერთი წუთით, ერთი წუთით. Всё. მოვრჩით. აჰა, გაჩვენებთ ერთ წუთით საბოლოო ნომრას. მოკლედ, საბოლოო ჯამში გამოვიდა ესეთი. დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ, მოგწონთ თუ არა. აი. აი თუ 17 ამის ჩასადებს და ყველაფრია ნადამსატენია და იმოყვება რაც რომელი აიფონია და. მოკლედ, მაგას დავდებ 130 გამომწერ და ამიტომაც აუცილებლად გამომიწერეთ. ახლა კი ნახვამდის.